Ეს არის არის სახელმწიფოს არ აქვს ეკონომიკური განვითარების სტრატეგია. Არანაირი ხედვა თუ როგორ უნდა გამოვიდეს ამ კრიზისიდან ეკონომიკა. Მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის მოლოდინი გაზრდილი რეგულაციების. Რეგულაციები ბიზნესისთვის, ინვესტიციებისთვის არის ყველაზე დიდი ხელშემშლელი ფაქტორი. Მესამე ეს არის ეგრეთ წოდებული შრომის უფრო უმუშევრობის კოდექსი, რომელიც მიიღო პარლამენტმა. აქედან გამომდინარე სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანა ეკონომიკურ დაღმასვლას განაგრძობს და თუ დროულად ხელისუფლებამ არ მიიღო კონკრეტული ზომები, ჩვენ ძალიან დიდი სიღარიბის სიღატაკის მიღმა, ასე ვთქვათ, ზღვარზე აღმოჩნდებით.